Bakın şimdi böyle etmedi Andrea Pirulis adı polis sahalı bir tadır sütüs bir sahalı dekanozu sabah çıkayız aşama gördüsüden tabula sütmama. Gördüsüden de gördüsüden de gördüsüden de Madalba, çoğun sainteresi temazı onda bir sabrot, xutda eksiyulis kanıtarabu mavlene bizde onda kutxovatram şeva pasat es orid. Sainteresi var, riti da izlo gala peri. Могу самому быть какие-то говорят хоть мертв мага гахарута рити дайц о рити дайц о да ეს ყველაფერი кай хнис დაწყებულია ეს ყველაფერი დიდი хнис დაწყებულია შემდეგ უკვე ამ ყველაფერ წყალი დაუსხა антидискриминаციულმა კანონმა რომელიც მეიღო პარლამენტმა რომელიც ხელი შეუწყო კიდე უფრო და წააქეზა ასე ვთქვათ ეს ძალები რომ კიდე უფრო გაბედულა და თამამადე მოქმედოთ და აი მივიდა იქამდე სადანაც მივიდა და შედეგი იყო ლოგიკური შედეგი იყო ეს ყველაფერი რაც მოხდა იმ დღეს ხა მე იმ დღეს იგახლდით 5-ში 6-ში უკვე რაიონში ვიყავით ჩემებთან წასული და ამიტომ ვერ შეძელი გასვლა თუმცა ტელეფონით მეკავშირდებოდნენ სულ ჩემი მეგობრები და ვიცი რომ 6-ში უკვე რაღაცა ეს პროვოცირება მოაწყეს იმ რაღაცა არეჯან სამან ძალებმა რომ რაღაც გამოიწვიეთ ადამიანები პროვოკაციაზე და რაც მომხდარიყო იქ რაღაცა ფიზიკური შეხლა შემოხლა არა ხუთ რიცხვს რაც შეეხება ახლა ამაზე უკვე ბევრი ითქვა მეც მომიწია რამოდენიმე განსაუბარი და კიდევ ერთხელ ვიტყვი ახლა რომ ეს ყველაფერი არის ლოგიკური შედეგი იმ ყველაფრისა და იმ პოლიტიკისა რომელიც დღემდე ტარდებოდა საქართველოში და ძალიან კარგი იქნება და მე უფე შიომ კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრემ არჩეულებრივი განცხადება გააკეთა პარაკლისის შემდეგ მე იქ ვიყავი წინვედექი და ვისმენდი ამ გადაგებას აბსოლუტურად სწორი აქცენტები გააკეთა ყველა თემაზე ამ ბძანა რომ საქართველო ქრისტიანული ქვეყანაა უდიდგანვე ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული და თუ ჩვენ ეს ყველაფერი გამოვაცალეთ მოსახლეობას განსაკუთრებით მომავალ თაობას იმიტომ რომ მომავალი თაობა არის მაინც ჩვენი უმთავრესი საზრუნავი მოგეხსენებათ რა თქმა უნდა შეიძლება რომ ჩამოგვიშაოს მთელი სახელმწიფო და ბრძანა კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრემ მე ვფიქრობ რომ გადაშენების გზაზე შეიძლება დავდგეთო თუ კითხოთ და ამ გადაშენებაში იგულისხმებოდა უპირველესობის რა თქმა უნდა სულიერი ზნეობრივი გადაშენება და ვთქვათ რაღაცა დაცარიელება ადამიანებისა რაც მე ავტომატურად აუცილებლად გამოიწოდა ფიზიკურ გაქრობასაც ჩვენი ქვეყნისას მე ბევრჯერ მითქვამს ხოლმე რა რომ ის რომ ჩვენი ქვეყანა ერთი ბეწო ქვეყანა მართლა აი რაღაცა წერტილივით რო არის მსოფლიო გეოპოლიტიკურ რუკაზე დღემდე არსებობს ისეთ ურთულეს მდებარეობაში რომელსაც ის იმყოფება ხო ეს ნუ თუ არ არის სასწაული ნუ თუ არ უნდა დაგვაფიქროთ ჩვენ ამ ყოველფერ როცა უზარმაზარი ქვეყნები უზარმაზარი იმპერიები გაქრნენ პირისაგან მიწისა რატომ ხდება რომ ჩვენი ქვეყანა დღემდე არსებობს ეს ხომ უფლის დამსახურება, ეს ხომ ღვთისმშობლის კურთხევა და მისი დამსახურება, რომ მისი ცილხვედრი ქვეყანა ვართ, ეხა მავანი და მავანი დღეს იცინიან და მათ ეს თემა რაღაცა ესეთი დასაცინა თავად გახდილი, მაგრამ ნუ ურწმუნო ადამიანები არიან გასაგები ეხა, მაგრამ არც გვიკვირს ხო? მაგრამ ჩვენ მორწმუნე ადამიანებს ხო გვჯერებთ, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ყველაფერი სინამდვილეა, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა ჩვენი ზეციური დედოფალი ფარულობს ჩვენ ხო და რატო ფარულობს? იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი იდენტობა, აი ამას მე ყოველთვის ყველა ეთერში ხასს უსვამ. ჩვენი იდენტობა ქართველების იყო ყოველთვის მართლმადებელი ქრისტიანობა. ყოველთვის, ყველა დროს, ყველა ეპოქაში მას შემდეგ რა თქმა უნდა, რაც ქრისტიანობა მივიღეთ, ხო? და ამან მოგვიყვანა დღემდე, ამან გადაგვარჩინა დღემდე. თუ კი რაიმეთი დღეს ჩვენ ვამაყობ და თავს ვიწონებთ ეხა ცივილიზებული მსოფლიოს წინაშე, რა არის ეს? აბა მოდი გავიხსენოთ რა. კიდე ხუროთ მოწურება იყოს, კიდე გამოყენებითი ხელოვნება იყოს, კიდე ლიტერატურა იყოს. აი რაც გინ, რაც გნებავთ, მუსიკა, საგალობლები. აბსოლუტურად ყველაფერი არის ღვთისმსულიერი. აბსოლუტურად ყველაფერი არის ქრისტიანულ საფუძველზე, ქრისტიანულ ტრადიციებზე დაფუძნებული და დღემდე მოსული. ოჯახური ტრადიციები, ურთიერთობები გნებავთ ჩვენი სუფრა აბსოლუტურად ყველაფერი არის ქრისტიანულ სამ აი ქრისტიანობა იმდენად სისხლსა და ხორჩია გამჯდარი ადამიანის რომ მეტი რომ არსი აი გუშინ გახლდით ერთ-ერთ გადაცემაში სადაც ერთ-ერთმა სტუმარმა ბატონმა ბონდომ ძინარიშვილმა გაიხსენა რომ სამხრეთ საქართველოში როდესაც მოხდა რაღაცა ნაწილის
გაკათოლიკ ება თქვა რაც კათოლიკურ წამს აღება დანარჩენი ქართველები იმ ადამიანებს ვინც კათოლიკურ წამს მიიღეს ფრანგებს ეძახდნენ აი მიაქციეთ ყურადღება ამას ეს ამ მიშულია ეროვნებას განსაზღვრა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ ეხა მე სულ ჯერ მითხოვს ხოლმე რომ სჯული ქართველი კაცისთვის არასოდეს არ ყოფილა მხოლოდ სარწმუნოებრივი აღსარებლობა სჯული იყო ეროვნული ეთნიკური წარმომავლობა შეზავებული მართლმადიდებელ სარწმუნოებასთან. აი ეს და ქართულ კაცს რო კითხავდი რა სჯულის ახარ ქართველი გიპასუხებდა. აი ზუსტად აი ამ პრინციპით უკვე დაარქვა იმას ფრანგი, იმიტომ რომ იცოდა რომ იმან რაკი ფრანგული სარწმუნოება მიიღო, ასე ვთქვათ, ნახა საფრანგეთი დომინანტად ითვლებოდა, ასე ვთქვათ და რაღაც საფრანგეთთან იგივდებოდა ზოგადად იმ პერიოდში, ხო? დაარქვეს უკვე ფრანგები, იმიტომ რომ ისინი უკვე ქართველებად ვეღარ აღიქმებოდნენ იმის გამო, რომ ის უმთავრესი მახასიათებელი გამოეცალათ, რაც განსაზღვრავდა ქართველობას. სარწმუნოებრივი თავდადებული მართლმადიდებლური აღსარებლობა, ხო? ხო და ამან მოგვიყვანა ჩვენ დღემდე ჩემუძრფასება, როგორ შეიძლება ამის უგულებელყოფა, როგორ შეიძლება ამასთან ბრძოლა, უბრალოდ ეს უკიდურესი უგუნურება, უკიდურესი სიბრიყვეა, რომ შენ დღეს ამას დაუპირისპირდე, მაგრამ რა თქმა უნდა, გასაგებია ჩვენთვის აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს შეგნებული ბრძოლა ეს არ არის რა შემთხვევით. ძალიან კარგად იცის მტერი მტერმა, რასაც ებრძვის. ძალიან კარგად იცის, რაზეც დგას და დაფუძნებულია საქართველო საუკუნეების განმავლობაში და ამიტომაც ებრძვის მას, ამიტომაც გახადა დასაცინი. ილია მართალმა ბრძანა, სამი საუნჯი გვაქვს ამ ქვეყანაზე, ხო? ენა მამული სარწმუნოება. აი თქვენ თვითონ დააგურდით და შეხედეთ. თუ არ მიმდინარეობს სამივეზე გეგმა ზომიერი შეტევა. Da tuvar mümdiner öyle sahip olabiliriz gada pasiba. Meğer ramadeni meyter şu aksın de kılıç yutkuyor. Ese tiyo misakar tobus arkonu yarasınız. Tresu mümdiner öyle. Elazer tuğlu yomi. Elazer tuğlu. Rutsa şen. Fizikura cahil taravin modizda yaragi taravin gipirispir deba. Aramet mümdiner öyle. Gire bulebe bir son. Egret soda bulu çıkıyanı nakit hiyadam yanebi modiyan. სხვადასხვა ეთერით გამოდიან და მოკლედ გვასწავლიან ჩვენ, გვარიგებენ თუ რა არის პროგრესულობა, თუ როგორ უნდა მოიქცეთ ჩვენ, რომ ცივილიზებულმა მსოფლიო მიგვიღოს და ეს ყველაფერი აცავარია, ტყუილია, იგუშინ ჩვენ ესეც განვიხილეთ იმ გადაცემაში, იმიტომ რომ რეალურად ცივილიზებული ევროპაც და თუნდაც ამერიკის ჯანსაღი ნაწილი ეწინააღმდეგება ამ ყველაფერსაც ესენი გვახვევენ თავს და ზოგადად ყოველთვის ყველა ეპოქაში ესე იყო, რომ ბოროტება და ის ადამიანები, რომლებიც ბოროტებას ემსახურებიან, ყოველთვის იყვნენ მცირერიცხოვანი, მაგრამ კარგად დაფინანსებული და კარგად ორგანიზებულები და მათ ყოველთვის შეეძლოთ ქონდათ უნარი შეექმნათ სიმრავლის ეფექტი. და ჩვენ ამით ვთრგუნავდნენ, ასე ვთქვა. და დღესაც იგივე ხდება. რეალურად მთელ მსოფლიოში ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანების ნაწილი გაცილებით დიდია. საბედნიეროდ. საბედნიეროდ, მადლობა გვინც, მაგრამ აი ისინი არიან ძალიან ორგანიზებული. ეხლა მაგალითად, რამდენიმე წლის წინ საფრანგეთში იმართებოდა აქციები, ერთ-ერთი წელიწადს აი მამუშავად იხსენებდა, თვითონაც იქ იყო იმ დროს ჩასული, ზუსტად და შეესწრო, ასე ვთქვათ, ამ აქციას. მილიონი ადამიანი გამოვიდა პარიზის ქუჩებში. ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეზე. Da მოდიოდნენ ოჯახებით, მოდიოდნენ ტრანსპარანტებით, რომელზეც გამოსახული იყო დედა, მამა და შვილი, ხელი ხელ ჩაკიდებული მშობლებთან. Ანუ ისინი აპროტესტებდნენ ამ ყველაფერს, რასაც თავზე ახუევენ დღეს საზოგადოებას. Აი ეს ერთი მუჭა. ამერიკაში აქტიურია ესეც მოძრაობა. Კი ბატონო, ამერიკაში ძალიან ბევრი შტატია, სადაც ისინი არ მიუღიათ. Და ღვთის მადლით იმედია, რომ რაღაცა ამერიკაში დღეს ძალიან დიდი მოძრაობა მიდის, სხვა შორის მოქმედი პრეზიდენტის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არ მოწონთ მას ის პრეზიდენტი და დიდი ალბათობა იმისა, რომ შეიძლება მოუწევს მას გადადგომა. იმიტომ რომ იმდენად მიუღებელია ეს პოლიტიკა, რასაც ის ქადაგებს, ეს თავისი ლიბერალური ემით, ეს ბაიდენი ძალიან ისეთი აქტიური ლიბერალია ძალიან. და არ მოწონთ, თუნდაც იგივე იმ ამერიკელი ხალხის ჯანსაღ უმრავლესობას. და იგივე ხდება ხა ჩვენთანაც, იმიტომ რომ აი ეს ადამიანები მოდიან და ჩვენ რაღაც თავზე გვახვევენ, რაღაც თავიანთ უზნეობას და თავიანთ სისულელეებს, უნდათ რომ დაგვაჯეროთ, რომ ეს ყველაფერი ესეათ. არ არის ეს ყველაფერი ესე. Da tavsiye kohovin vitam da savlur orientasyas. Ay autobat mı da amasrom xazi kausvat. Çün vitsi trom irvali sarts mına brüvi tesli sakar çolosh. Irval saukuna şive kaçta da. Maşem da grats meotxe saukuna şuku mivi da çakım zipora ligiyat martmay de bova gama vat xadet. Maşin gani sazra uku kohnis da savluri orientasya. Maşin Kristiano bismi gebit gani sazra da savluri orientasya. Da çün uarif tkuit maşin
არა მხოლოდ მუსულმანობაზე, არამედ ყველა იმ ისეთ ღირებულებებზე, რომელიც აღმოსავლურ სამყაროს უკავშირდებოდა. Და დღეს, როდესაც ქრისტიანობას აბრალებენ, რომ თითქოს უკან წევს განვითარებას და თითქოს მას არ აქვს დასავლური ორიენტაცია და დასავლური სწორედ ის არის, რასაც დავშვათ მეორე მხარეს, რასაც გვასწავლიან. ის არის დასავლური. Ეს ქრისტიანული. Აი, ამასაც კი არასწორად გვასწავლიან და ძალიან სამწუხაროა, ჩვენ ამას ვიღებთ. Მიმღებლობა გვაქვს ძალიან დიდი. Და საბოლოო ჯამში ალბათ ეს არის მე რაც იწევს ხოლმე დაპირისპირება. Ეს შეძლეს რუსა, ეს ჩვენ დაგვიკავშირეთ, ჩვენ დაგვაჯერეს ეს ყველაფერი ჩემოკარგულ სარგებლობენ საზოგადოების სარწმუნოებრივი გაუნათლებლობით. სარგებლობენ იმით, რომ დღეს მოსუსტებულია საქართველოსი აი ეს რაღაც ეროვნული ძარღვი. Მეთოდურად მოქმედებენ ეს სკოლებიდან გააძევეს რელიგია, ადამიანებს აპირისპირებს დასაცინი გახადეს რელიგიურობა დღეს, ათეიზმი შემოიღეს მოდაში, ამას ყველაფერს თანმიმდევრულად ესე ოვერტონის ფანჯრის პრინციპით ესე ახორციელებენ რა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა. იციან, მაგიტო ამბობ, ძალიან კარგად იციან რა საკეთები. Თუ იმეს გონია და თუ იმეს იმის ბრიყული ილუზია აქვს, რომ ეს ყველაფერი რაღაცა სპონტანურად ხდება ეხა დღესაც, ძალიან მეცოდება მე ის ადამიანი. Ეს ყველა თვალი გავახილოთ ხოლმე. Ეს ყველაფერი დაგეგმილად ხდება, მათ მკაცრად განსაზღვრული გეგმები აქვთ და ზუსტად იციან საათ რომელ ქვეყანაში როდის რა უნდა გააკეთონ, როდის რა უნდა მიაწოდონ ადამიანებს, რომ დააჯერონ. Და თანმიმდევრულად, თან ისე კი არა, არ ჩქარობენ. ზუსტად იციან რა ეტაპზე რისთვის უნდა შეამზადონ ადამიანები და ნახეთ, აი როგორი ბრძოლა მიმდინარეობს. ეკლესიის წინააღმდეგ ადრე თუ შეფარულად იბრძოდნენ, ახლა უკვე არაფერს აღარ მალავენ, აღარაფერს არ ფარავენ. პირდაპირ ეძახიან ყველაფერს, პირდაპირ ღიად უპირისპირდებიან ამხელა ადამიანს, ამხელა ღვაწლმოსილ პიროვნებას, კათოლიკოს პატრი, რომელსაც ხელის გულზე უნდა ატარებდეს, მთელი ერი ხელის გულზე უნდა ატარებდეს ესეთი ადამიანი. ჩვენ ძალიან დიდი ხანია კული, ძალიან დიდი ხანია და ამის მაგივრად 88 წლის წელში მოხდილ ადამიანს რა დღეში აგდებენ. Და რა მადლობა უფალს, რომ სულიერად ძალიან ძლიერია და მტკიცია და ვერ მოერევიან და ვერ დაამარცხებენ სტარტაროზები, მაგრამ მაინც აი წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება ეს უპატიებელი ცოდვა, რომ შენ ერის მამას, რას აკადრებ და კიდე უფრო უპატიებელი ცით რა არის, რომ ამას რომ აკადრებენ ის რაღაცა ჯგუფის წარმომადგენლები, ჩვენ ამას ყველაფერს უტარებთ ქართული საზოგადოება. Და რო კითხო ქართველებს, ყველას უფრაზე პატრიარქი სადგზე ლუისმეო და რატო ვაძლევთ უფლებას ამ ერთი მუჭა ადამიანებს, რომ ჩვენი ერის ყველაზე საპატიო, ყველაზე სასიქადულო და საყვარელი მოსაფრთხილებელი ადამიანი ესე გაგვილანძღონ? ჩვენ ხომ ყისიერი რეაქცია გვაქვს, როცა დედას გვაგინებენ. Და ეს ხო აბსოლუტურად ლოგიკურია და ნორმალურია. Და როგორ შეიძლება მამა, ერის მამა გიგინოს ვიღაცამ, ვინც არ უნდა იყოს, ეს არა მნიშვნელობა. Გინდა სასულიერო პირი იყოს, გინდა ყოფილი სასულიერო პირი, გინდა ერისკაცი და გინდა უცხოელი. რატომ არა გვაქვს ჩვენ პროტესტი ამის გამო? რატო არ ვდგებით ყველანი ერთად? რატო ვაძლევთ უფლებას, რომ და ეს ჩვენი ბრალია. ჩვენი ბრალია, რომ ჩვენ რო ვართ მოშვებულები, ჩვენ გვიბედავენ ამას. ჩვენ ვერ უნდა გვიბედავდნენ ამას. იმდენად მყარად უნდა იყოს ეს საკითხი დაყენებული. როგორი ფორსირებული შეტევები მიდის ამ ვაი ტელევიზიებისაგან ეკლესიაზე, რა თქმა უნდა, ეკლესიაზე, აი როგორ მიდის ეს ყველაფერი, აი წარმოიდგინეთ რა, რომ მართლა კვირა ისე არ გავა, გეგმა აქვთ რა მათ, აი აქაც იკითხება პირდაპირ ეს ყველაფერი გეგმა, რომ კვირა ისე არ გავა, რომ რაღაცა მაკომპრომეტირებელი სიუჟეტი არ გაუშვან ეკლესიაზე, ან რომელიმე სასულიერო პირზე, აგი რაღაცა ის პანსიონის ამბავი გამოძებნეს, მოკლედ აი სულ აქვთ რაღაცა მიზეზი. Და ეს ყველაფერი, აი განსაკუთრებით ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, ხო ეს ყველაფერი ხდებოდა იმისთვის, რომ სწორედ აი ეს პრაიდი ჩაეტარებინათ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი მომენტი იყო, აი ამ პრაიდს თუ ჩაატარებდნენ ესენი, ეს უკვე სერიოზული გამარჯობა იქნებოდა და აი ეს ოვერტონის ფანჯარა უკვე შემდეგ ეტაპზე გადაინაცვლებდა რა, იმიტომ რომ ეს უკვე გამარჯობა იქნებოდა თუ ისინი გაატარებდნენ იმას. Და თან ნახეთ როგორი შემოტევა იყო 15-მა. Მე ესე ვიტყოდი პირდაპირ რა, მოღალატე პარტიამ და საქართველოს მოღალატე პარტიამ ხელი მოაწერა იმ გეი მემორანდუმს და ძალიან ბევრი მადგანი, მოკლედ ეს პოლიტიკოსები პირდაპირ მხარდაჭერას აღუთქვამდნენ და ეუნეოდნენ, რომ ჩვენც იქ ვიქნებით და თქვენთან ერთად ვიქნებით. Არც ერთი მადგანი არ ყოფილა, იცოდეთ რა, მე იქ ვიყავი. აქაც ჩანს მათი მოღალატეობა, თუნდაც იმათთანაც კი. და მათია ეს რაღაცა ტყუილი, აი მათი სიყალბე.
და მათთან ერთად კიდე მათ ხარდაჭერას უცხადებდნენ არაერთი ქვეყნის აკრედიტებული წარმომადგენელი საქართველოს ელჩები, მათ შორის ამერიკისელი კალბატონი კელი დეგნანი. აი მე აი არ მესმის უბრალოდ რა მაგათის საქმეა. Საად როდის რომელ ქვეყანაში ყოფილა ელჩის გადასაწყვეტი ქვეყანა როგორი მოქმედებს და რა კანონებს ვინებს. აი ეს არ მესმის მე უბრალოდ რატომ აძლევენ ეს ადამიანები თავის თავს უფლებას რომ ესე მოიქცნენ. Რომელი ქვეყნის ელჩის გინდა იყოს არ აქვს მნიშვნელობა რა ზეს სახელმწიფო ელჩის არ უნდა იყოს. Რა უფლებით აძლევს თავის თავს იმის თქმის უფლებას რომ მიკარნახოს მე როგორ მოიქცეს და ისიც სხვათაშორის აღუთქვამდა რაღაც ხარდაჭერას რომ მე თვითონ ვიქნები თქვენთან ერთად ვიქნები. Წარმოიდგინე თქვენ და მასთან ერთად კიდე არაერთი ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. Და აი როგორი შეტევა იყო წარმოიდგინეთ რამდენად უნდოდა მე აი ამ ყველაფერმა გამახსენა შარშანდელი აი ამ ხელოვნური პანდემიის დროს აქტიური რაღაცა ისეთი ფორსირებული ბრძოლა აღდგომის დღესასწაულის არ ჩასატარებლად. Თუ რამ ხელა ბრძოლა იყო. Машин მოწმუნეები ფაქტობრივად დააბულინგეს არ მინდოდა ხამ სიტყვის ხმარება მაგრამ ბულინგის მსხვერპლი იყო ყველა მორწმუნე თიც ისვერდნენ აი შენ და მოკლა აი და რუსუდან შემოკვა ხო მკვლელებს გვეძახდნენ კაცო ჩვენ პირდაპირ ჩვენ გვეძახდნენ სასულიერო პირებს იმათ ვინც არ ნებდებოდით ასე ვთქვათ მათი გაგებით მკვლელებს ერთ-ერთი ყოფილი სასულიერო პირდაპირ პირდაპირ ითხოვდა კიდევაც დაპატიმრებას პირდაპირ ითხოვდა კაც დაპატიმრებას ჩვენ ბოროტ მოქმედები მასობრივი თვითმკვლელობისაგან უბიძგებთ ხალხსო თქვენო და წარმოიდგინეთ აი მაშინაც რამ ხელა შეტევა იყო იმიტომ რომ მაშინაც გადამწყვეტი მომენტი იყო ის აღდგომა შედგებოდა თუ არა აღდგომის დღესასწაული ჩატარდებოდა თუ არა საქართველოში აი ისეთივე გადამწყვეტი მომენტი იყო დღესაც აი ჩაატარებდნენ თუ არა იმ გეიაღლუმს იმ თავიანთ რაღაცა პრაიდი რო დაარქვეს ლომები რო გონიათ საკუთარი თავი აი ამას ჩაატარებდნენ თუ არა, გაივლიდნენ თუ არა ესე დემონსტრაციულად რუსთაველზე. მაგრამ ვერ მიართვეს, იმიტომ რომ ეს არის აი, ნუ აი როგორ გითხრათ, არ დაუშვებს ამას ქართველი არასოდეს. მამასაბა, როგორი უნდა აი ჩვენ მივედით შეჯახებამდე. როგორი უნდა იყოს იგივე ქართველი ერის ღირსეული ადამიანის მართმადიდებლი სასულიერო პირის დამოკიდებულება. ჩვენ არ დაუშვებთ, მაგრამ ამას რა ფორმით გამოვხატავთ? ჩვენ ვიცით რომ როდესაც სასულიერო პირები შეიკრიბეთ მრევლთან ერთად აბსოლუტურად სიმშვიდე სიწყნარე პარაკლისი გალობა ძალიან მშვიდი არ ყოფილა იქ არანაირი მოწოდება იმის რომ მოდით ახლა ლოცვის მერე წავიდეთ ცემოთ ჩავქოლოთ თუმცა ადამიანები რომლებიც აგრესიულად გამოირჩეოდნენ იმ დღეს და ძალიან ცუდად მოიქცნენ დავარქვათ ამას თავის სახელით სასტიკად მოიქცნენ იგივე ჩვენს ჟურნალისტებს ოპერატორებსაც რაღაც არანორმალურად ექცეოდნენ ეკლესიის სახელსამოფარებული ადამიანები არიან და სამწუხაროდ საზოგადოების ნაწილს ჯერა რომ ეს იყო ეკლესიის მოწოდება. კიდევ ერთხელ განმარტოთ ეს საკითხი. როგორ არ დაუშვებს ეკლესია ამ ყოველფრის გაკეთებას, რომ ის ყოველმხრივ ემიჯნება ძალადობას? აი ხა გიტყვით შემოკაკო. ეკლესია ყოველთვის ყველა ეპოქაში ემიჯნებოდა ძალადობას და დღესაც ესეა და ეს არაერთხელ ითქვა იმ დღეს. მოსატრებაც ბძანა და ხაზი გაუსვა ამას ყველაფერს და იქ შეკრებილი სასულიერო პირებით შეგნებულად მოუწოდებდით ხალხს სიმშვიდისაკენ იმისკენ რომ არანაირი ექსცესი არ მომხდარიყო. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ხალხს ყილში ამოუვიდა უკვე ეს ყველაფერი ჩემო ძირფასო. ეს იყო საერთო სახალხო პროტესტი. აი უზნეობის და უკანონობის პროპაგანდის წინააღმდეგ რომელიც დღეს ხორციელდება ქართული მოსახლეობის წინააღმდეგ. და ეს ყველაფერი შეიძლება უმართავ პროცესში გადაიზარდოს, რომელსაც უკვე ეკლესიაც ვეღარ გააკონტროლებს და ვერ ხვდებიან ეს ადამიანები, რომ ამის გამო მაინც უნდა გაჩერდნენ. რომ დაინახონ, რომ ამ ხელა პროტესტს იწვევენ საზოგადოებაში. ჩვენ ყველას მოუწოდებდით იქ და ჩვენ ვაშველებდით იქ რაღაცა ვითომ რაღაც კადრი რომ გავავრცელით, ერთ-ერთ სასულიერო პირს ხელგადახვეული რომ მოყავს ერთ-ერთი ჟურნალისტი. გარიდებას როცდი. ხო, აიო, მამაოებმა გალახეს, ნუ მართლა, ნუ აი სიბრიყვეს ისულელე რა, რომ მამო მართლა არიდებდა იმ ადამიანებს რომ რაღაცა აი ჩვენ ხედავთ ახლა ამ ფოტოს. ბატონო, ხელი გადახვია შეგნებულად რომ გამოერიდებინა იმ ადამიანებისათვის რომ უკვე მოდელთან ერთად მას აღარავინ აღარ ერჩოდა რა და აი
რა ხილას დიდებილემდე შეიძლება მივიდეს ადამიანი, რომ აი შეიძლება ესეთი კადრიც კი გააფორმოს ეკლესიის საწინააღმდეგოდ, რომ ადამიანი აშკარად იცავს, იფარავს მას. აი კაცში ვხედავთ, როგორ ცდილობს, რომ გაარიდოს იმად. პირდაპირ ჩანს ეს ყველაფერი და აიოს ასულიერო პირებმა გალახეს, რა სისულელია. პირიქით ჩვენ ყველანაირად მოუწოდებდით, რომ რაღაცა ხალხი დამშვიდებული იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი. აი გუშინაც ვახსენე მე გადაცემაში, ჯერ ერთი ძალიან დიდი კითხვის ნიშანია იმ საკითხში, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და ესენი შეიძლება სულ არ არის გამორიცხული და ეს ძალიან თავისუფლად შეუძლია გამოიძიოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, იმიტომ რომ მათ კომპეტენციას შედის ეს, კადრებიც არის და ყველაფერი არის გადაღებული ამასთან დაკავშირებით, გადასარევად შეუძლია მათ გამოიძიონ, ვინ იყვნენ ეს ადამიანები და სულ არ არის გამორიცხული, ეს ადამიანები შეიძლება შემოგზავნილი პროვოკატორები ყოფილიყვნენ შეგნებულად, რომ აი გამოეწვიათ ზუსტად ეს ყველაფერი და დაებრალებინათ, მერე ჩვენთვის თითქოს ჩვენ ვიყავით აგრესორები, ხო, და რაღაცა მოძალადეები, ჩვენ ხო ისედაც მოძალადეების გვეძახი. რა სისულელია, როდის, რომელ საუკუნეში, რომელ ეპოქაში ყოფილა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მოძალადე. პირიქით, ჩვენ მუდამ თავდაცვის რეჟიმში ვიყავით, აი გუშინაც ახსენე გადაცემაში, რომ აი, როცა ადამიანი ოჯახში გივარდება და შენი ოჯახის წევრები, შენი სიწმინდის შეურაცხყოფას აპირებს, დამერწმუნეთ რა, აბსოლუტურად ყველა დამერწმუნეთ და ყველამ თავის გულში ჩაიხედო ჩვენი გადაცემის მსმენელებს და ყველა ადამიანმა, რომ არავინ არ დაიწყებს იმასთან დიპლომატიურ მოლაპარაკებებს რა. არავინ, როცა უდა ოჯახში გივარდება ადამიანი და ფიზიკურ შეურაცხყოფას, მოკვდინებას, რა ვიცი, ათას რაღაცას გიპირებს. იქ შენ აუცილებლად გადადიხარ თავდაცვის რეჟიმზე და რაც ხელში მოხვდება, ყველაფრით შეეცდები, რომ თავი დაიცვა და ესეთი რამ მეხდება დღეს. ესეთი რამ. ასე არ ვიქცევით, ვიღებთ იმ შედეგს, რაც მაგალითად ყველას გვახსოვს ჯაყოს ხიზნები და მისი სიმბოლური მნიშვნელობა, როდესაც თავს არ ვიცავთ, რა მოგდის. დიახ, და ეს არ არის ძალადობა ჩემო ძვირფასებო. მოდი რა კარგად გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ძალადობა და თავდაცვა. ჩვენ თავდაცვის რეჟიმში ვიმყოფებით, ისე როგორც ყოველთვის ვიმყოფებით მთელი საქართველო და მთელი ქართული ეკლესია. ყოველთვის, ყველა ეპოქაში ესე იყო ჩვენი საქმე. სულ ვიცავდით თავს აგრესორებისაგან. და ეხა ბოდიში რა, ეხა თუ ეხა თავს არ გიხრირო, ეხა მოდი ეხა და მაინც და მაინც მომაჭირი და შეურაცხყოფა მოყენე მეთქი და მე თუ ჩემს სიწმინდეს ვიცავ, მე არა ვარ აგრესორი რა. მე თანდადებული ადამიანი ვარ. და სამშობლოსათვის და სარწმუნოებისათვის ომში რო იღუპებოდნენ ქართველები, მან წმინდანებად რეცხავდა, რაცხავდა ეკლესია. ყოლელებად კი არა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ადამიანები შემოკდომა და კი წმინდანებად რაცხდნენ. წმინდანებად არ ყავს ჩვენ შერაცხილის, ამასე არაგველი და ასე შემდეგ და რატო? იმათ ვაი სანამ გარდაიცვლებოდნენ, ბევრი ადამიანის დახვცა მოასწრეს, მაგრამ წმინდანებად შევრაცხებ ჩვენ ისინი, იმიტომ რომ ისინი სიწმინდეს შეეწირენ. ერის ღირსების დაცვა შეეწირენ, სარწმუნოებრივი აღსარებლობის ქრისტეს სიყვარულის დაცვა შეეწირენ. მათ შორის ჩვენ სიცოცხლესაც. დღეს ჩვენ ვარსებობთ. რა საკვირველია? ხო და ასე რომ ეს ესეა და ყველა ცდილობენ რა ეს ადამიანები რომ ჩვენ რაღაც აგრესიულობა და მოძალადეობა დაგვაბრალონ, ესე არ არის რა. და არც არასოდეს არ ყოფილი. და ბოლო-ბოლო ერთხელ და სამუდამოდ გაიგონ და შეიგნონ, რომ აი ესეთ პროტესტს და კიდევ უფრო ძლიერ პროტესტს მიიღებენ, თუ კიდევ ერთხელ ეცდებიან და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს დღე გარდამტეხი დღე გახდება ქვეყნისათვის, საქართველოსათვის და ბოლბოლ შეიგნებენ და გაიგებენ ეს ერთი მუჭა უზნეო და უთავხედესი ადამიანები რომ უნდა გაჩერდნენ და საქართველოში მსგავსი რამე არ უნდა გააკეთონ და მოდი ბარემ აქვე ვიტყვირო, აი ამისთვის სხვაჩურს აი შეხვედრაზე იმ მიტინგზეც ითქვა ეს ყველაფერი და გააჟღერდა რამდენჯერმე რომ აუცილებელი და მოსატრე მეუფეში რომაც გააჟღერა ეს და ეს იყო ძალიან ნიშანდობლივი და ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ ყოველ წელს ამათი დევნა და ამადგან თავის დაცვა არ უნდა გვიხდებოდეს. ამას ყველაფერს კანონი უნდა არეგულირებდეს. როგორც ხდება ეს მაგალითად უნგრეთში, როგორც აკეთებს ამას დღეს პოლონეთის სახელმწიფო და ასე შემდეგ თურქეთში და რამოდენიმე ბევრ ქვეყანაში, სადაც კანონით არის დარეგულირებული და აკრძალული მსგავსი პროპაგანდა. თორე ეს მერე რა შედეგებს იწვევს? აი ძალიან კარგად ისაუბრა სხვათა შორის იმ გოგონამ, რომელსაც თავისი ვიდეო მიმართვა გააორცილა იმ ნათია. სწორედ ეს გოგონა. კოლასი ხო თუ? დიახ, კოლასი. სწორედ ის იქნება ხვალ ჩვენი გადაცემის სტუმარი და აქვე ვეტყვი მაშინ მაყურებელს, რომ ნათია კოლასი ბლოგერი იქნება ხვალ განთიადის სტუმარი, რომლის ვიდეოებსაც საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს ინტერნეტ სივრცეში. თავის ვიდეოებში ის ბევრ საინტერესო თემას ეხება, მათ შორის ეგრეთ წოდებული პრაიდის თემასაც, რომელიც თავად იყო პრაიდის
Pride-ის აქტიური მხარდამჭერი წლების წინ, ამიტომ მისი შეფასება ძალიან საინტერესოა. წლების განმავლობაში რუსულ. წლების განმავლობაში. Ფიქრობ საინტერესო ეთერი შედგება ხვალ ნათია ელისაბედ აბულაძეს ჩაერთვება ხვალ პირდაპირ ეთერში და ნახოთ. Საინტერესო ეთერი გველოდება. Mama Saba, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისათვის და მიმდინარე მოვლენების შეფასებისთვის. Დაგემშვიდობებით, ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახურის დეკანოზი საბა ჭეკაიძე.